მადლობით, ეთერშია მოამბე 12 საათზე. გამოშვებაში თქვენ ნახავთ. საერთაშორისო კონფერენცია თბილისში, რაზე ისაუბრა ნატოს ყოფილმა გენერალურმა მდივანმა. მოსალოდნელი ცვლილებების სემექსში, ვინ შეცვლის ირინა მილურავას. ევროკომისიის ახალი შემადგენლობა, მხარდაჭერის პროცესი ევროპარლამენტში. საქართველოს ნატოში გაწევრიანების გზები, ქვეყნის რეფორმირების აუცილებლობა და რუსული აგრესია. ეს ის მთავარი თემებია, რაზეც ნატოს ყოფილმა გენერალურმა მდივანმა თბილისის საერთაშორისო კონფერენციის ფარგლებში ისაუბრა. ანდერს ფოგ რასმუსენი ღონისძიების დასკვნით დღეს პირველ პანელზე გამოვიდა სიტყვით. მთავარ აქცენტების შესახებ ახლა მარიამ მენაბდე ისაუბრებს მოამბის ეთერში. ანდერს ფოგ რასმუსენი დღევანდელ კონფერენციას უკვე ანალიტიკოსის რანგში ესწრება, თუმცა გვახსოვს 2009-14 წლები, რადგანაც ის ნატოს გენერალური მდივანი იყო და ეს პერიოდი თავის მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს ნატოს ურთიერთობებისთვის, რადგან მას წინ უძღვოდა 2008 წლის რუსული აგრესია, რის შემდეგაც საქართველოს კიდევ უფრო მეტი ძალისხმევით დაიწყო ნატოსკენ სვლა. უკვე დღეს ანდერს ფოგ რასმუსენი ამბობს, რომ ნატო ძალიან შეცდა, როდესაც 2008 წელს ბუქარესტის სამიძე არ მიანიჭა საქართველოს და უკრაინას მაპი და ამით მან არასწორი სიგნალი გაუგზავნა რუსეთს, რომელმაც გაყინული კონფლიქტები დაიწყო ამ ტერიტორიებზე, რაც რჩება დღემდე იმის საფუძველი, რომ უკრაინა და საქართველო ნატოსკენ, ესე ვთქვათ, ვერ დაწინაურდნენ ამ ეტაპისთვის და ეს პროგრესი ჭიანურდება. შესაბამისად, ესე ვთქვათ, ნატოს ყოფილი გენერალური მდივანი ამბობს, რომ მიუხედავად ამ დაბრკოლებისა, უკრაინა და საქართველო მაინც გახდებიან ნატოს წევრები, თუმცა მათ აუცილებლად უნდა გააგრძელონ რეფორმირება, ის გულისხმობს ასევე დემოკრატიზაციის პროცესს. ამ შემთხვევაში საქართველოსაც ისაუბრა მან და აღნიშნა, რომ ქვეყანამ აუცილებლად უნდა გააგრძელოს რეფორმირება და წინსვლა, რადგან ნატო არ არის მხოლოდ სამხედრო ალიანსი, ის არის ღირებულებებზე და პრინციპებზე დაფუძნებული ალიანსი, სადაც ყველა ქვეყანა უნდა თანხმდებოდეს გარკვეულ, ესე ვთქვათ, ღირებულებებზე და ფასეულობებზე. მე მხარს ვუჭერდი საქართველოსა და უკრაინისთვის წევრობის სამოქმედო გეგმის მინიჭებას. ვფიქრობ, ჩვენ უნდა გაგვეკეთებინა ეს. ვფიქრობ, ჩვენ გავუგზავნეთ არასწორი გზავნილი პუტინს. ეს იყო მერყეობის, სიმტკიცის ნაკლებობის გზავნილი და მან გამოიყენა ეს სიტუაცია. მე ვხედავ მკაფიო კავშირს 2008 წლის აპრილის 3-ზე ნატოს მერყეობასა და 2008 წლის აგვისტოში საქართველოზე თავდასხმას შორის. მას სურდა მკაფიო გზავნილის გაგზავნა საქართველოსა და ნატოსთვის. ნუ ჩაერევით ჩვენ სამეზობლოში. ასე რომ ვფიქრობ, ჩვენ შეგვეძლო ამის თავიდან აცილება. საქართველოსა და უკრაინისთვის მაპის მინიჭებით, თუმცა ეს არ გავაკეთეთ. ახლა ჩვენ ვაგრძელებთ რეფორმების პროცესს და მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს შეინარჩუნოს ეს კურსი. გააგრძელოს რეფორმები, ნატოს კრიტერიუმების დაკმაყოფილება, რადგან როდესაც ნატო იქნება მზად, თქვენც უნდა იყოთ მზად ნატოში შესასვლელად. კოლექტიური თავდაცვის შესახებ ნატოს მეხუთე მუხლიც იყო განხილვის ერთ-ერთი მთავარი თემა. ოკუპირებული აფხაზეთისა და ოკუპირებული ცხინვალის კონტექსტში იცით, რომ ეს არ არის ახალი ნარატივი, ამაზე ხშირად საუბრობენ საექსპერტო წრეებში და გულისხმობს იმას, რომ საქართველო გააწევრიანდეს ნატოში, თუმცა კოლექტიური თავდაცვის მუხლი არ ვრცელდებოდეს ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ამის შესახებ მთავრობას არასდროს ამ დროის განმავლობაში არ დაუდასტურებია, რომ ისინი მსგავს, ესე ვთქვათ, პერსპექტივას ნატოში გაწევრიანების უშვებენ. ეს უფრო მეტად საექსპერტო წრეებისა და ანალიტიკოსების სამსჯელო თემაა, თუმცა დღეს ანდერს ფოგ რასმუსენმა აღნიშნა, რომ საქართველოს უნდა იმსჯელოს ამ საკითხზე და თავად გადაწყვიტოს, არის თუ არა მისთვის მისაღები მსგავსი პერსპექტივა. ქართველებმა უნდა იმსჯელოთ მისაღებია თუ არა უსაფრთხოების ორგანიზაციაში გაერთიანება, ისე რომ საქართველოს საერთაშორისო დაღიარებული ტერიტორიები მეხუთე მუხლმა არ დაფაროს. თუ თქვენ კითხულობთ ყოველწლიურ პროგრამებს, საქართველო თითქმის ყველა პირობას ასრულებს, მაგრამ ჯერ კიდევ გაქვთ პრობლემები საზღვრებთან დაკავშირებით. მაგრამ ამავე დროს ჩვენ ვერ მივცემთ პუტინს ვეტოს უფლებას. ეს მან არ უნდა გადაწყვიტოს. შეუერთდება თუ არა საქართველო ნატოს. ეს საქართველოს მთავრობის და ნატოს საბჭოზე დამოკიდებული. პუტინს შეუძლია თავისი თამაშის გაგრძელება და ეს საქართველოს, სამხრეთ ოსეთს და აფხაზეთის გარდა ეხება ყირიმს, დონბასს, დნესტრისპირეთს და მთიან ყარაბაღს. რადგან პუტინი ფიქრობს, რომ მეზობლების დასუსტება და კონფლიქტებზე ფოკუსირება მათ ნატოსა და ევროკავშირში გაწევრიანების პრევენციას მოახდენს. პუტინმა კარგად იცის, რომ ნატოსა და ევროკავშირში არ სურთ გადაუწყვეტელი სასაზღვრო დავების იმპორტირება. ჩვენ არ შეგვიძლია მას ნება დავრთოთ, რომ ეს დე ფაქტო ვეტოს უფლება შეინარჩუნოს. ჩვენ
პროცესი უნდა დავიწყოთ. და თუ ქართველები გადაწყვეტენ, რომ მეხუთე მუხლი ოკუპირებულ ტერიტორიებზე არ უნდა გავრცელდეს, ჩვენ შეგვიძლია ამის მიღება, რომ აღნიშნული მუხლი მხოლოდ საქართველოს მთავრობის კონტროლირებულ ტერიტორიაზე გავრცელდეს. ამის შემდეგ ჩვენ შეგვიძლია პროცესის დაწყება. ამით ჩვენ შევძლებთ კრემლისთვის ცხადი სიგნალის გაგზავნას. არ გააგრძელოს ეს გზა, რადგან პოზიტიური განვითარება არ ექნება მისთვის. საქართველოს საშინაო და საგარეო საფრთხეებზე და არა მხოლოდ მათზე ჩვენ ანდერს პოგრასმუსეს ექსკლუზიურ ინტერვიუში ვესაუბრეთ, რომელსაც მოამბის მთავარი გამოშვებისთვის ვამზადებთ. მადლობა მარიამ, ეს მარიამ მენაბდე იყო. ვილნიუსის რეაბილიტირებული სკვერი გაიხსნა ჭონქაძის ქუჩაზე. რეკრეაციული ზონა ევროპული სტანდარტების შესაბამისად განახდა, რომლის შიდა სივრცე ლიეტუვის კულტურულ სახეს ასახავს. ადგილზე ლიეტუვის საგარეო საქმეთა მინისტრი ვილნიუსის მერიის დელეგაცია ლიეტუვის ელჩი საქართველოში იმყოფებოდნენ. პროექტის ფარგლებში სკვერის ტერიტორიაზე მთლიანად შენარჩუნდა მწვანე საფარი, სრულად შეიცვალა და მხატვრული ეფექტით განახდა განათების სისტემა, მოეწყო ადაპტირებული წყარო კიბეები, პანდუსები და სავალი ნაწილი. გვახსოვს აქ თუ რა მდგომარეობა იყო, როგორ იყო არსებული ტერიტორია და დღეს გვაქვს რადიკალურად სახეშეცვლილი, გალამაზებული, მოწესრიგებული, გამწვანებული, დასასვენებელი ადგილები, საბავშვო სივრცე. ეს არის ვილნიუსისა და თბილისის მეგობრობის სიმბოლო. ეს პროექტი საჩუქრად გადმოესცა ვილნიუსის საკრებულოდან დედაქალაქს და ჩვენ მთაწმინდის გამგეობამ განახორციელა პროექტი, რომელიც მართლაც ულამაზესი გამოვიდა. ძალიან მოხარული ვარ, რომ ვიმყოფები აქ ამ მნიშვნელოვან ღონისძიებაზე. ეს სკვერი გუშინ საღამოსაც მოვინახულეთ. ძალიან წყნარი და მშვიდი ადგილია. ეს სოლიდარობისა და ჩვენი მეგობრობის სიმბოლოა. ჩვენ ერთად ვივლით მანამდე, ვიდრე დასახულ მიზანს არ მივაღწევთ. 6 თვის განმავლობაში მიმდინარეობდა სკვერის მშენებლობა, თბილისში შეემატა და მთაწმინდას ერთ-ერთი საუკეთესო შეიძლება ითქვას დასასვენებელი სივრცე. თქვენ მოგეხსენებათ, აქ არის ტურისტული ბილიკი, ძალიან ბევრი ტურისტი და ადგილობრივი მოსახლეობა ისარგებლებს აღნიშნული სკვერით. გიორგი გახარიას პრემიერ-მინისტრობა მიულოცა აზერბაიჯანის პრეზიდენტმა ილჰამ ალიევმა ხაზი გაუსვა ორი ქვეყნის ისტორიულ, კეთილ-მეზობლურ და მეგობრულ ურთიერთობებს და გახარიას წარმატებული საქმიანობა უსურვა. პრემიერ-მინისტრობის თანამდებობაზე დანიშნა მიულოცა გიორგი გახარიას ნიკოლ ფაშინიანმა, მათ შორის სატელეფონო საუბარი შედგა. სომხეთის პრემიერ-მინისტრმა ქართულ კოლეგას საქმიანობაში წარმატება უსურვა. საუბარი ორ ქვეყანას შორის არსებულ ურთიერთობების სამომავლო პერსპექტივას შეეხო. ლიეტუვის საგარეო საქმეთა მინისტრი საოკუპაციო რეჟიმის მიერ ეგრეთ წოდებული საზღვრის ჩაკეტვას ეხმაურება. მისი განცხადებით აუცილებელია საქართველო და მისი პარტნიორები პრინციპულ პოზიციაზე დარჩნენ და დაიცვან ქვეყნის სუვერენიტეტი და ტერიტორიული მთლიანობა. შეგახსენებთ, რომ ცხინვალის დე-ფაქტო ხელისუფლებამ ეგრეთ წოდებული საზღვარი გაურკვეველი ვადით ჩაკეტა. ალბათ შენიშნავდით, რომ ჩვენ ყოველთვის ვახდენთ დროულ რეაგირებას საქართველოს სუვერენიტეტის მიმართ ძალის გამოყენების ყველა ძალისხმევაზე. იქნება ეს ბორდერიზაცია, ეგრეთ წოდებული არჩევნები ოკუპირებულ რეგიონებში და ეს განიხილება როგორც ერთგვარი ტესტი ჩვენი სიფხიზლის, გამძლეობის და საერთაშორისო საზოგადოების მიმართ. სამწუხაროდ ეს ხვალან ახლო მომავალში არ დასრულდება, ამიტომ უნდა ვიყოთ ერთიანი და პრინციპულები. ვიცი, რომ საქართველო არ აპირებს იყოს აგრესიული და პროვოკაციული და ფაქტი, რომ ჩვენ დავიცვათ ჩვენი ფასეულობების სუვერენიტეტი და ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა არ უნდა იყოს მხოლოდ საქართველოს ამოცანა. ეს ეხება საერთაშორისო საზოგადოებასაც. ბიზნესმენმა ავთანდილ წერეთელმა გირაოს საფასური გადაიხადა. საუბარია 500,000 ლარზე, რომელიც აგვისტოში შეეფარდა TBC ბანკის საქმეზე მიმდინარე გამოძიების ფარგლებში. ადვოკატის ინფორმაციით, გირაოს საფასური მისმა ოჯახის წევრმა უძრავი ქონებით უზრუნველყო. ბრალდება წარდგენილი აქვს მის მიერ 16 მილიონზე მეტი ამერიკული დოლარის უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციაში დახმარების ფაქტზე, ჩადენილი ჯგუფურად, რასაც თან ახლავს განსაკუთრებით დიდი ოდენობით შემოსავლის მიღება. ბადრი ჯაფარიძე გია ვოლსკის წინააღმდეგ სასამართლოს მიმართავს. TBC ბანკის დამფუძნებელი განცხადებას ავრცელებს და მოითხოვს გია ვოლსკის დაეკისროს ფინანსური სანქცია 221,952 ლარის ოდენობით, რომელიც ახალგაზრდების განათლების დაფინანსებაში ჩაიდება. ჯაფარიძემ ასევე აღნიშნა, რომ გრძელდება პოლიტიკური ბრძოლა მისსა და ხაზარაძის წინააღმდეგ და ხდება საზოგადოების აზრის არასწორი ფორმირება. ამ მხრივ კი გამოირჩევა პარლამენტის სპიკერი. ბრალდებას უპასუხა გია ვოლსკი.
ჩვენი ადვოკატები დღეს შეიტანენ საარჩევნო სასამართლოში საქართველოს პარლამენტის ვიცე-სპიკერის გიავოსკის მიერ გამოთქმულ ცილისწამებასთან დაკავშირებით. სამწუხაროდ ეს ადამიანი რეგულარულად ავრცელებს ცილისწამებას. ალბათ მხოლოდ ერთი მიზნით, რომ თავისი ლოიალურობა დაამტკიცოს თავის ხელმძღვანელის მიმართ და იმის ნაცვლად, რომ თავის პირდაპირ მოვალეობას ასრულებს, ეს არის მოქალაქის უფლებების დაცვა, უდანაშაულობის პრეზუმპციის დაცვა და შემდეგ, ის არის დაკავებული ცილისწამების გავრცელებით. განცხადებები გააკეთოს იმასთან მიმართებაში, რა უყვეს იმ 17 მილიონ დოლარს. როგორი სქემით მოახერხეს გაცემა, ისე რომ არ იყო მომსახურება უზრუნველყოფილი ამ კრედიტზე, როგორ მიიღეს საკუთარ ანგარიშზე და როგორ გადარიცხეს თუ გადაიყვანეს ოფშორულ ზონაში. სასამართლო გაარკვევს თქო, ყველაფერს ყოველთვის ვამბობ. მაგრამ ვინაიდან ბრალდება არის, ამ ბრალდებას უნდა გასცე პასუხი და არა გიავოლსკის თუ სხვა ედაო იმისათვის, რომ ღირსება შეგილახეს, რომელიც ასევე დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. მოსალოდნელი საკადრო ცვლილებების ემეკის თავმჯდომარის პოსტზე ირინა მილურავას სავარაუდოდ დავით ნარმანია შეცვლის. მოქმედ თავმჯდომარეს ემეკის წევრობის 6 წლიანი ვადა სწორედ სექტემბერში ეწურება. მარიამ ბერძენიშვილი ჩაგორთობა ახლა ამ თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. მარიამ გისმენთ. დიახლიზა სემეკის მოქმედ თავმჯდომარეს უფლებამოსილება 16 სექტემბერს ეწურება და როგორც ირინა მილურავამ ჩვენთან საუბარში განაცხადა, ამ დღიდან ის უკვე დატოვებს კომისიის თავმჯდომარის სავარძელს. ბუნებრივია ჩვენ დავინტერესდით თუ სად გააგრძელებს ირინა მილურავა საკუთარ საქმიანობას და ზოგადად რა გეგმები აქვს და როგორც სემეკის ჯერ კიდევ მოქმედმა თავმჯდომარემ მედიასთან საუბარში განაცხადა, ერთადერთი რაც მან დანამდვილებით იცის, ის აღარ გააგრძელებს საქმიანობას კომისიაში. ბუნებრივია ჩნდება კითხვა, ვინ შეცვლის და ვინ ჩაანაცვლებს ირინა მილურავას. გავრცელებული ინფორმაციით ეს იქნება კომისიის მოქმედი წევრი დავით ნარმანია და ჩვენ თავისთავად ეს კითხვა დავუსვით ბატონ დავით ნარმანიასაც. მან თავდაპირველად არც დაადასტურა და არც უარყო ეს ინფორმაცია, თუმცა მოგვიანებით, როდესაც ჩვენ ვკითხეთ, გაიმართა თუ არა მასთან კონსულტაციები, ფაქტობრივად აქედან მოყოლებული დავით ნარმანიამ უკვე დაადასტურა, რომ ის ელოდება კონსულტაციებს და სავარაუდოდ ირინა მილურავას თანამდებობას და კომისიის თავმჯდომარის პოსტს უკვე დავით ნარმანია დაიკავებს. ვერ დაგიდასტურებთ და არც უარყო, ვიცით თქვენ, რომ ამ ყველაფერს აქვს შესაბამისი პროცედურები, არც თუ ისე მარტივი, ჭირდება მთავრობის წარდგენება, პრეზიდენტის თანხმობა, პარლამენტის გადაწყვეტილება, ასე რომ ნახოთ. შემოთავაზება თუ იყო? ალბათ იქნება ალბათ კონსულტაციები. ველოდები, რომ იქნება ამ საკითხებზე საუბარი. რა თქმა უნდა, არ ვიცი, ვის წარადგენს კანდიდატურად საქართველოს მთავრობა, მაგრამ ვინც არ უნდა იყოს, მინდა წარმატებები უსურვო, მათ უწევს არაჩვეულებრივ გუნდთან მუშაობა, ძალიან საინტერესო პერიოდში მოუწევს მუშაობა, იმიტომ რომ ეს არის რეფორმების თვალსაზრისით ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო პერიოდი ენერგეტიკაში, ერთი რაც შემიძლია გითხრათ, რომ კომისიაში საქმიანობის გაგრძელებას არ ვაპირებ. რაც შეეხება პროცედურებს, პირველ რიგში კანონმდებლობით აუცილებელია, რომ კომისიის თავმჯდომარეობის კანდიდატი იყოს კომისიის მოქმედი წევრი, ასევე მთავრობა პრეზიდენტთან შეთანხმებით სასურველ კანდიდატურას პარლამენტს წარუდგენს და შემდგომ უკვე პარლამენტი ამტკიცებს სემეკის თავმჯდომარეს, ხოლო რაც შეეხება ვადები კონკრეტულად გაწერილი არ არის, თუ რა პერიოდი შეიძლება დასჭირდეს. შესაბამისად ჩვენთვის უცნობია, მოხდება თუ არა წლის ბოლომდე უკვე ახალი თავმჯდომარის დამტკიცება თუ გადაიწევს ეს უკვე 2020 წლისთვის. მადლობა მარიამ ბერძენიშვილი იყო პირდაპირ ეთერში. პარალელურად ირინა მილურავამ სემეკის 6 წლიანი საქმიანობის ანგარიში წარადგინა. კონკრეტულად კი ამ პერიოდის მანძილზე 2013 წლიდან 2019 წლის 30 ივლისის ჩასვლით მოქალაქეებისთვის ჩამოწერილი თანხების ოდენობამ 16 მილიონ ლარს გადააჭარბა, ხოლო სემეკის მიერ შემუშავებული მომსახურების ხარისხის სტანდარტების დარღვევის გამო კომპანიების მიერ მოქალაქეებისთვის გადახდილი კომპენსაციების ჯაბმა 5 მილიონ ლარზე მეტი შეადგინა. ირინა მილურავას განცხადებით ელექტროენერგეტიკის, ბუნებრივი გაზისა და წყალმომარაგების სექტორებში მომსახურების ხარისხის გაუმჯობესებისა და მომხმარებელთა უფლებების დაცვის მიზნით სხვადასხვა მნიშვნელოვანი პროექტი განხორციელდა.
დაახლოებით 6 წლის განმავლობაში მოქალაქეებზე ჩამოწერილი თანხები აღემატება 16 მილიონ ლარს. ყველა ახალი ნორმატიული აქტი, რომელიც შეიქმნა, ეხებოდა ზუსტად ბაზრის ლიბერალიზაციას, თავისუფალი ბაზრის ჩამოყალიბებას, ასევე მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, წინსვლა ჰქონდა სატარიფო რეგულირებაში. იცით, ჩვენ ახალი სატარიფო მეთოდოლოგიები შევიმუშავეთ და შესაბამისად მთელი სატარიფო პროცესი, სატარიფო განხილვები სწორედ ამ ახალ სატარიფო მეთოდოლოგიას დაექვემდებარა და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის, რომ ჩვენ ქონდა ბევრი ინოვაციური პროექტი მომხმარებელთა უფლებების დაცვის მიმართულებით. კვების პროდუქტების ფალსიფიკაციის 3 ფაქტი გამოავლინა ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა. კახეთის რეგიონში განთავსებული 3 საწარმო ფალსიფიცირებულ ხორცის ნახევარფაბრიკატებს და თევზს აწარმოებდა, რომელთა შემადგენლობა არ შეესაბამებოდა ეტიკეტზე მითითებულ მონაცემებს. სასჯელი ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 3 წლამდე ვადით. გამოძიებით დადგინდა, რომ კახეთის რეგიონში განთავსებული 3 საწარმო ფალსიფიცირებულ ხორცის ნახევარფაბრიკატებს და თევზს აწარმოებდა, რომელთა შემადგენლობა არ შეესაბამებოდა ეტიკეტზე მითითებულ მონაცემებს. საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ამოღებულია სარეალიზაციოდ გამზადებული დიდი ოდენობით სხვადასხვა დასახელების პროდუქცია, რომელსაც უტარდება შესაბამისი ექსპერტიზა. რა ხდება ქვეყნის ფარგლებს გარეთ, ახლა ამ გამოშვებას უცხოეთის სიახლეებით ვაგრძელებთ. ევროკომისიის ახალმა პრეზიდენტმა ევროკომისრების საბოლოო სია დაამტკიცა. შერჩეულ კანდიდატებს ახლა ევროპარლამენტმა უნდა დაუჭიროს მხარი. სიაში წარმოდგენილები არიან იოჰანეს ჰანი, ასევე მარია გაბრიელი, ფრანს ტიმერმანსი, ვერა ჟუროვა, დიდიე რეინდერსი. ევროპარლამენტის დამტკიცების შემთხვევაში ევროკომისია დაკომპლექტებული იქნება 14 მამაკაცით და 13 ქალით. ურსულა ფონ დერ ლაინმა ევროკომისიის პრეზიდენტად არჩევის შემდეგ განაცხადა, რომ ევროკომისრებს შორის გენდერული თანასწორობის უზრუნველყოფას აპირებს. დიდი ბრიტანეთის თემთა პალატამ ვადამდელი არჩევნების გამართვის ინიციატივას ისევ არ დაუჭირა მხარი. პრემიერ-მინისტრის ბორის ჯონსონის ინიციატივამ პარლამენტში აუცილებელი ხმების 2/3 ვერ მოაგროვა. შესაბამისად 31 ოქტომბრამდე დიდ ბრიტანეთში ვადამდელი არჩევნების დანიშვნის სამართლებრივი გზა უკვე აღარ არსებობს. თემთა პალატაში მწვავე დებატები გვიან ღამემდე გრძელდებოდა. პარლამენტმა მუშაობა დღეიდან 14 ოქტომბრამდე შეაჩერა. ნიდერლანდებში პოლიციის ოფიცერმა საკუთარი ოჯახის 2 წევრი მოკლა, შემდეგ კი თავი მოიკლა. ინციდენტი სამართალდამცველის სახლში მოხდა. პოლიციის პრესპიკერის განცხადებით გარდაცვლილია 2 ბავშვი. ადგილობრივი მედიის ცნობით ისინი პოლიციელის შვილები იყვნენ. დაჭრილი ასევე 28 წლის ქალი, რომელიც ამ დროისთვის საავადმყოფოშია გადაყვანილი. შემთხვევის ადგილზე საგამოძიებო სამუშაოები ამ დრომდე გრძელდება. დონალდ ტრამპი აცხადებს, რომ თალიბანთან მოლაპარაკებები მკვდარია. ამის შესახებ ამერიკის პრეზიდენტი თეთრ სახლში მედიასთან საუბრისას აღნიშნავს. ტრამპმა მერილენდში მდებარე სამხედრო ბაზა კემპ დევიდზე მოძრაობა თალიბანთან დაგეგმილი მოლაპარაკებები გააუქმა, მას შემდეგ, რაც გასულ კვირას ქაბულში თვითმკვლელი ტერორისტის თავდასხმას სწორედ ამერიკელი სამხედრო ემსხვერპლა. ჩრდილოეთ კორეამ იაპონიის ზღვის მიმართულებით 2 დაუდგენელი ჭურვი გაუშვა. ინფორმაციას ამის შესახებ სამხრეთ კორეის გაერთიანებული შტატების კომიტეტი ავრცელებს. გაშვებული ჭურვი სავარაუდოდ ახლო რადიუსზე მოქმედებს. სამხრეთ კორეის შეიარაღებულ ძალებში აცხადებენ, რომ ვითარებას აკვირდებიან და საბრძოლო მზადყოფნაში იმყოფებიან. აღსანიშნავია, რომ გამოცდამდე 1 დღით ადრე ჩრდილოეთ კორეის ხელისუფლებამ განაცხადა, რომ მზად არის სექტემბერში ამერიკასთან ყოვლის მოცველი მოლაპარაკებები გამართოს. ახლა კლავს საქართველოს უბრუნდები დევიდ გერეტის კონცერტზე მისულ სტუმრებს კონცერტის დაწყებამდე საშუალება იქნება C ჰეპატიტისზე სკრინინგი ჩაიტარონ. ჯანდაცვის სამინისტროსა და კულტურის პალატას შორის მემორანდუმი გაფორმდა, რაც C ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამის ფარგლებში თანამშრომლობას გულისხმობს. მიზანია ქვეყანაში ამ ვირუსით გამოწვეული ავადობისა და სიკვდილიანობის შემცირება, პრევენციას კი სწორედ დროული გამოკვლევები უწყობს ხელს. 13 სექტემბერს თბილისს ეწევა მსოფლიოში აღიარებული მევიოლინე ბატონი დევიდ გერეტი, ისაც შემოუერთდება ჩვენს თქვა თანამშრომლობას და მე მიხარია, რომ აი ასეთი დონის ღონისძიებით, ასეთი მსოფლიო დონის
ვარსკვლავთან თანამშრომლობით იწყება საქართველოს კულტურის პალატისა და ჩვენი თანამშრომლობა. მე ყველას ძალიან დიდ მადლობა მინდა გადაგიხადოთ. ყოველდღიურად პროგრამა არის ძიებაში იმისთვის, რომ ნახოს ახალი შესაძლებლობა პროგრამის ფარგლებში უფრო მეტი ადამიანის გამოვლენის და მათი პროგრამაში ჩართვის მიზნებისთვის. დღემდე საკმაოდ თვალსაჩინო პროგრესია მიღწეული და დღეს პროგრამაში მკურნალობას იტარებს 60,000-ზე მეტი ადამიანი, რაც ნიშნავს 60,000 გადარჩენილ სიცოცხლეს. მუსლიმანური სამყაროსთვის დღეს გლოვის დღეა. აშურა ეს არის დღე, როდესაც მუსლიმები გლოვობენ წინასწარმეტყველი მუჰამედის შვილიშვილისა და მისი თანამოაზრეებს, რომლებიც მე-7 საუკუნეში მოწამეობრივად აღესრულნენ. ყველა მოქმედ მეჩეთში დილიდან სამგლოვიარო ცერემონიები გაიმართა. დღეს ჩვენთვის გლოვის დღეა. ყველა მეჩეთში, მათ შორის აქაც სამგლოვიარო ლოცვაა. აქ მოსულ მორწმუნეებს საკვებით და ჩაით უმასპინძლდებით. ტრადიციისამებრ ამ დღეს თვითგვემის რიტუალს ვატარებდით. ახლა ეს წესი შევცვალეთ და უანგაროდ სისხლს ვაბარებთ. მოგეხსენებათ აღენიშნება მუსლიმანთა გლოვის დღეა. შესაბამისად, მორწმუნე მუსულმანებს სურვილი აქვთ, რომ უანგაროდ გასცენ სისხლი ჩვენი თანამოქალაქეებისთვის და საკმაოდ ისეთი აქცია კეთილი მიზნები აქვს. რამდენიმე წუთის წინ ცნობილი გახდა, რომ 49 წლის ასაკში ფინანსთა ყოფილი მინისტრი ნოდარ ხადური გარდაიცვალა. ოჯახის ახლობლების ინფორმაციით გარდაცვალების სავარაუდო მიზეზი გულთან დაკავშირებული ჯანმრთელობის პრობლემები გახდა. ნოდარ ხადური ბოლოს კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელი იყო. მანამდე კი 2012-2016 წლებში საქართველოს ფინანსთა მინისტრის პოსტს იკავებდა. ნოდარ ხადური 1997-98 წლებში იყო საქართველოს ფინანსთა მინისტრის მრჩეველი, აპარატის უფროსი, შიდა ქართლის სამხარეო საფინანსო ადმინისტრაციის უფროსი. 99 წლიდან ლექტორი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. 99-2000 წლებში იკავებდა საქართველოს ეკონომიკის მინისტრის აპარატის უფროსის სანამდებობას, ხოლო 2003-2020 წლებში საქართველოს პარლამენტის გადასახადებისა და შემოსავლების კომიტეტის აპარატის ხელმძღვანელის პოსტს, საქართველოს ფინანსთა მინისტრის მოადგილეს და საპარლამენტო მდივნის თანამდებობებს. 2004-2008 წლებში ის იყო გაეროს განვითარების პროგრამის ეროვნული კონსულტანტი. 2006 წლიდან მუშაობდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ეკონომიკის და ბიზნესის ფაკულტეტზე. იყო პროფესორი და მაკროეკონომიკის კათედრის ხელმძღვანელი. არის 100-ზე მეტი სამეცნიერო ნაშრომის ავტორი, რომლებიც გამოქვეყნებულია ამერიკის შეერთებულ შტატებში, უნგრეთში, ბულგარეთში, შვედეთში, რუსეთის ფედერაციასა და აზერბაიჯანში. საქართველოს რეგიონებში პროექტი ოპერა რეგიონებში იწყება. მოსახლეობამ ჯან კარლო მენოტის კამერულ ოპერას ნახავს, რომელიც რეჟისორმა ირინა გაჩეჩილაძემ ვენაში მცირე სცენაზე დადგა. მანამდე ირინა გაჩეჩილაძის სპექტაკლი ლონდონსა და ბრატისლავაშიც იყო წარმოდგენილი. სპექტაკლში უცხოეთში მოღვაწე ქართველი მსახიობები და მომღერლები მონაწილეობენ. პროექტი იწყება 11 სექტემბერს ბათუმიდან და გაგრძელდება 24 სექტემბრამდე. მიზნად ისახავს უბრალოდ პოპულარიზაციას ოპერის და ასევე ესეთი კულტურულ გაცვლას, ასე ვთქვათ, ხო, ჩატანას ჩვენი შემოქმედების რეგიონებში. პირველი სპექტაკლები ჩატარდა ბრატისლავასა და ვენაში. ქონდა ძალიან დიდი გამოხმაურება და რაც მთავარია დადებითი. იმედს ვიტოვებთ, რომ აქაც ასე იქნება, ჩვენ მთელი კოლექტივი ამისთვის არ დავიშურებთ არანაირ ძალას. ახლა უნდა გადავინაცვლოთ გადაცემა ნაშვადღების სტუდიაში და რა თქმა უნდა გავიგოთ თუ რა თემებზე იქნება დღეს საუბარი. მოკლიანოს ელენე თავაძე გაგვაცნობს. ელენე, მოგესალმები. შუადღე მშვიდობის ლიზა. დღეს საკმაოდ მრავალფეროვანი და აქტუალური თემებით დახუნძვლული გადაცემა გვექნება. გაიგებთ, რა საფრთხეს უქმნის ჩვენს ორგანიზმს, სისხლში ტყვის მაღალი შემცველობა და რა შედეგით დასრულდა ექსპერიმენტი, რომელიც ჩვენმა ჟურნალისტმა ჩაატარა. მოგიყვებით საერთაშორისო ფესტივალის ღამის სერენადების შესახებ, რომელიც წელს აღდგენიდან მე-11-ად გაიმართა. ერთად გავეცნობით საქართველოში სარესტორნო საქმის პერსპექტივებს და განვითარების პრიორიტეტებს. რჩევებს თქვენთვის კარგად ნაცნობი ადამიანებისგან მიიღებთ. შემოგვიერთდით რამდენიმე წუთში ეთერში ვართ. წარმატებულ ეთერს გისურვებთ. მოამბის 12 საათიანი გამოშვება კი ამით დასრულებული აქვს. მადლობთ ყურადღებისთვის.